მე მოძალეს ფუტბოლში პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯანმრთელობას აუცილებლად ჯანმრთელობას და დანარჩენი ის ჩემო კეთილი ადამიანო რაც მე ესე ვთქვა ქვემოთ ვისაუბრე რომ მიმტევლობა მეგრე განათლება აუცილებლად წიგნის საკითხვა ხელოვნება სპორტი და არადა არანაირად სხვა რამე რა რომელიც არის წამიერი გართობა და კლავს აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა უფროსი პატივისცემა იმიტომ მე მაგალითად გიждებოდი როცა ჩემზე უფროსი ადამიანი მეტყოდა ესე ცივი წყალი მომიტანო გიждებოდი როდის მეტყოდა რა ეხლა ცოტა ეგ დაიკარგა ეგ არ არის რა მეტა მე სადმე გავეგზავნე მაშინ რომ აი ნახე რა გავაკეთე იმ ძიას ეს მიუტანე ამას ეს მიუტანე არა ეხლა ეგ არ შეიძლება ეს გენერაციაა თვითონ ისეთი რომელიც რა ძალიან დიდი პრობლემაა ეგ რა თქმა უნდა თუმცა ეგ შემშვილეზე არ ცელდება იმიტომ რომ როცა ამბობ ყოველთვის და სხვათაშორის ისევე როცა მთხოვენ მეც ესე ვაკეთებ რა მეგობრობა ნუ ეხლა ეგ არ ვიცი ეგ მე მგონი ამას არც უნდა თქმა იმიტომ რომ მეგობრობა ისეთი რამეა რომელიც გარეშეც ვერიცხოვებ რა შემდეგში უმეგობრო კაცი მე მართალი გითხრა მე არც მინახავს ამბობენ რომ აი მეგობრები არ იყოს მე არ მინახავს ეგეთი კაცი რა შეიძლება ის ცუდია და ცუდი მეგობრები იყოს, მაგრამ მეგობარია იმისი მაინც, ხო? მაგრამ უმეგობრო ადამიანი მე არ ვიცი რა. ცარიელი კაცია მაშინ რა. ცარიელი ადამიანი, რომელსაც არ აქვს არც სიყვარული, არც რა ვიცი, არაფერი, არც არავინ არ წამს. აი ეგ არის უმეგობრო ადამიანი რა. ძალიან ბევრი იკითხონ. ძალიან ბევრი იკითხონ. და არის ზარმაც. მერწმუნეთ რა. ეხლა აქვს რო, ეხლა ისეთი ასაკია ეგ პერიოდი, რო აი საშრობები არიან, იშრობ, აი ყველაფერს იშრობენ. მე ძალიან გამიჭირდა მაგალითად 9 წელი ვცხოვრობდი გერმანიაში. იქ ვისწავლე ენა და მე რო პატარა ყოფილიყავდი, ეგ ყოფილიყავდი, ეხლა მეცოდნებოდა, თუმცა ხაც ეხლა არ ვიცი ხა ცოდათ, მაგრამ მაინც ბავშვების სხვანაირი საშრობები არიან. როგორც კარგს ესე ცუც ესე იშრობენ და ამიტომ ჯობია ეს ცუდი გადავაგდო და კარგზე კარგი შეიშრონო ესე თქო. ბევრ ამას გამოვასწორებდი, ალბათ კიდევ ვიზახი რომ მე ეკლესიასთან ბავშვობაში ძალიან ისე ვიყავი, სულად განწყობილი რომ სულად განწყობილი რა, საერთოდ არ მიყვარდა, არ შევდიოდი ეკლესიაში, თუ შევდიოდი ფორმის გულისთვის ავანთები იმ სანთელს და გამოვიდოდი იქ ეზოში, თუნდაც ეკლესიის ეზოში რაღაც მაიმუნობდით, როგორც ბავშვები არ ვიცოდით რა იყო ეს ეკლესიური ცხოვრება. ჩვენ მე მით უმეტეს ხევსური ვარ და ჩვენ იმ ცხოვრებით ცხოვრობდით, რაც ჩვენი მამა პაპა ცხოვრობდა, ხო? დღეს არამართმადებული ცხოვრებით ისეთ ისის ყველამ და აი თუნდაც აი აქედან გამომდინარე ჩვენ მამაულებს დავცნობდით ხოლმე და ასე რა თქმა უნდა არ შეიძლება ეს არის არა მიზანშეწონილი არა სწორი საქციელი იყო ეს და დღესდღეობით ღმერთის წყალობით ჩვენი უძმინდესის ლოცვა კურთხევით რა ვიცი მე ძალიან ვეთაყვანები ეკლესიას კეთს ვიხრი ეკლესიის წინას ყოველთვის ყოველთვის როცა შემიძლია შეგიძლია თუ არ შეგიძლია უნდა შეხვიდე უნდა დაანთო სანთელი უნდა ყოველთვის შევდივარ და ჩვენს უძმინდეს უნდა პირველ რიგში სანთელს რომ მისეს ღმერთმა იმის მეტი შესაძლებლობა რომ ქართველი ერი იყოს ამაღლებული.